ახალი ახალგაზრდა როცა ხარ ადამიანი ხო შეიძლება მაქსიმულზე განაპირობებს იმას რომ შენ იჩევი ისეთ რაღაცებს ჩადიხარ რომელსაც არ ჩადის ყოველი მეორე და უმრავლესობა ქუჩის ხო ან საზოგადოების საერთოდ ხო და ჩვენ რაღაც ისეთი მეგობრებმა შევიყარეთ თავი რომ ჩვენ აი სცენასთან სიახლოვე სხვადასხვა სფეროებით ჰქონდა მე უკრავდი კიდე მიწებდა აი როგორც თბილისში ხო მიყო ზიური ასეთი რაღაც ქუთაისშიაც იყო ანალოგიური ცოტა დაბალ ნუ სახელმწიფო მნიშვნელობის არ იყო იმდენად რამდენად ზიური მაგ რაღაცებში მე დრამერი ვარ წარმოშობით საერთოდ მე მომიწია ჩემ ჯგუფში უკვე გიტარაზე დაკვრა და რაღაცა აი მაგი და ყველაფერი დაიწყო იმაში 80-იანი 86 წლიდან ერთ ქუთაისში გავაკეთეთ ასეთი კოოპერატივი იყო მელომანი ქვია და ჩაუგრაფილი რაღაცები იმაში ჩვენთვის აი მოსკოვიდან ვინმე ჩამოგეყვანა ცოტა ისეთი რთული იყო სახელმწიფოს გარეშე და პირადი ინიციატივებით ხო და იმას ჩამოყავდა რა აქ ისეთი ჯგუფები ჩამოვიყვანეთ რომელიც მიღებული წარ იყო აქ მეტალ ჯგუფები და ჩორნი ობელისკი ქვია და ანუ შავი ობელისკი ვაბანკი და ასეთი ჯგუფები, რომელიც საბჭოთა კავშირის დონეზე ძალიან პოპულარულები იყო და ევროპაშიც. და ეს იყო პირველი შეხებები ცოტა უცნაური ხელოვნების ხალხის შემოყვანის, რომ ძელთმიანები, რაღაცა საყურეები და ასეთი რაღაცა შეთავაზეთ ქუთაისში. და შეიძლება პირადად არაფერს არ იძლეოდა, რომ შენ შენი ჯგუფი ყოფილიყო. კონცერტსაც ვერ გააკეთებდი. ეს ახლა რაღაცა როგორ ახედეთ ჩვენ მივხვდით რომ კონცერტს ვერ გავაკეთებდით ჩვენთვის გამოსავალი იყო ერთადერთი რომ ქუჩა და უკვე 90-იანებში ზეთი პერიოდი დრო წავიდა რომ ყველაფერი გამოირთო ხოდა ჩვენ ავდექი და იმდენს როცა ყველაფერს ელაპარაკებოდა და ყველაფერს საშინელება ხდებოდა შენ ახლა საიცნობად მაგრამ აი დღეს რო იგინებიან ჩათვალე აი ცუდი ბაზრები რო გესმიდა სული საქციელებს ა ყველაფერი 90-იანი წლების გამოძახილები. ვთქვი აი ის ინექციით და რაც არ მოგწო შენ ეს ყველაფერი 90-იანების ბრალია. და აი იმ დროს ჩვენ გამოძებნეთ ფორმა რომ ჩვენი ანუ ადამიანები რომელთანაც გვებძოლა ოღონდ ხელოვნების ენით შემოქმედები მაუცადერი მარტო მუსიკა და ჯგუფი არ იყო იქ ჩვენ გვერდში იყვნენ მხატვრები სტუდიები არსებობდა, ტელევიზიები. მე მყავს სასწავლო მუსიკოსები. მეუბნები, ბედი მაქვს თუ რა, მაგრამ არა ჩემი, აი რეპეტიციები არის რაღაც სხვა რამეა. მე არ მაქვს ნოტებზე ლაპარაკი და მე შეიძლება ყოველთვის მაგარ სარეპეტიციები მქონდა, ან არ მაქვს. და შეიძლება დამჯდარიყავით და ერთი კვირა აი ასე გელა ლაპარაკობდი და ისმენდი წამოწოლე ეძინა. ნო მე ყველა როდიზმ ჯერა დაკრა ადვილია მაშინ როცა ისე რომ გიტარაზე უკრავდა იგი ბარაბანზე ხო რო დაიკარეს ხელში და უკვე ტვირი რო აკა მე ფოკი შუპინ პრაც მე ჩენს ბაუშ მე ჩენს ბაუშ იტეულ ადამიანს თქვენში აღ მე იტეულ თქვენ ყველა ღმერთები ხართ და ვინც მაგას ვერ ხედავს თქვენში იმას ვერა კარგად ყველაფერს დაალაგებული თავის შეიძლება და მინდა რომ ყველა ბავშვს კონდეს საშუალება ისეთ ქვეყანაში გაღვიძებოდეთ რომ რაც უნდა იგი აკეთოს არჩევანი გააკეთოს და მე კიდე იმ ბავშვს ყოლოდეთ ისეთ სახელმწიფო ყვანი და მართალი გამოარჩიოს. ჩემი ნათესავი, შენი ნათესავი და რა ცხოვრება არის თანამოაზროვნეობაში. და მე ამას გისურვებ, რომ თანამოაზროვნები წავთ გვერდში. ბევრი ყოლობთ. ფანები კი არა, ფანები მოაშორია კიდე მათხოვრე. თანამოაზროვნე თქვენი მეგობრები. მეგობრობა გისურვებ ყველას.